მოგესალმებით. მოკლედ, ისეთი შოკის მომგვრელი რაღაცები ხდება, რომ ნუ არ შეიძლება რომ კომენტარი არ გავაკეთოთ რა. ვინმეს თუ კიდევ ეპარება 1% მაინც ეჭვირო, ჩვენი დღევანდელი მთავრობა არის გაყიდული 100%-ით რუსეთზე. ნუ აი დღეს უკვე შეუძლიათ რომ ეგ 1%-ის გაიქრონ რა. კიდევ ერთხელ, ჩვენ ჩვენს პროგრამაში გვიდევს რომ რუსეთთან უნდა დაამყაროთ დიპლომატიური ურთიერთობა, მაგრამ არა გაყიდვის ხარჯზე. ჩვენ გვიწერია სიტყვები და ძალიან მნიშვნელოვანი სიტყვები, ამას უნდა ჩავუმადოს ყველა. ჩვენ მხოლოდ დავამყარებთ მეგობრულ ურთიერთობას ყველასთან, ვისთანაც შეიძლება თანაბარსწორი სახალხო ენით მოლაპარაკება. თანაბარსწორი ნიშნავს არა გაყიდვას, არამედ კომპრომისების წასვლას ორივე მხრიდან, რომ რაღაც შუალედური შეირჩეს, ოქროს შუალედი, რომელიც ყველასთვის იქნება კმაყოფილი პირველ რიგში ხალხისთვის. ან რუსეთს წინააღმდეგი არ ვართ, ყველასთან ოქონდეს მაგარი ურთიერთობა. არც იმის მომხრევა, რომ როგორც ვთქვათ, მეორე ნაწილია ოპოზიციის, რომ მოაქვს თავი ამერიკელებად და ევროპელებად, რეოთ ვინც ვინ არიან საერთოდ, რომ ვიღაცის მხარეს გადავიქაჩოთ 100%. საქართველო უნდა იყოს ქართული, ამას ვაწვევით და არავის რაღაც ზეგავლენის ქვეშ არასდროს არ უნდა მოექცეს. მაგრამ ისაც დღეს ხდება, ეს არის აი ნუ ყველანაირი ზღურის მიღმა ყოფნა, თურნავა იძახის, რომ იქო ღმერთმა დაგიფაროთო თქვენს, რომ მოხვდეთ ამ სანქციებში, თქვენს დაგიცავთ საქართველოს კანონიერ. ქაბოტონ თურნავა, ჩვენ ჩვეულებრივი მოკდავები რა სანქციებში უნდა მოხვდეთ? კორუფციონერებო, თქვენი თავისთვის გაიკეთეთ ეგ კანონი, თქვენი თავისთვის გააკეთეთ ეგ ბრძანება, გამოეცით გუშინ, ხო? ან წარმოგიდგეთ, ისეთი აბსურდია, რომ ვერც აპრავებენ. ანუ ხო აქვთ იმათ რაღაც message box-ები, რაღაც PR-შიკები ყავთ ათეულობით ადამიანი და ნუ ფარცხალაძეს ვერაფერი ვერ მოიფიქრეს ჯერჯერობით ისეთი, რომ შემოაგდო, რომ ხალხს რაღაც გაუპრავონ და მათენაზე ეს, ხო? ასევე თურნავა იყენებს დამხმარე ფრაზას, რომ კიო ჩვენო საერთაშორისო სანქციებს, ასე ვთქვათ, ვემორჩილებით, როგორც დღემდეო. უბრალოდ საქართველოს მოქალაქეს პირველ რიგში შეეხო და თან ირაკლი კობახიძეო ერთ-ერთი საუკეთესო იურისტი და კონსტიტუციონალისტიაო. ხალხო, ეს ირაკლი კობახიძე კი ბატონო არის, დაუშვათ კარგი საუკეთესო იურისტი, ხო? დავარქმევ მათენაზე კანონში კი რა, მაგრამ ეს კანონშიკები რასაკეთებენ? თავისთვის იგებენ ამ კანონებს. დღევანდელი რეალობა ფაქტის სახეზე გვა, ხო? თურნავა გამოსცა 1-24 საათში რაღაც უცებ ჰოპ ახალი რაღაც გამოცემა, მთელი საერთაშორისო სანქციები და მთელი საერთაშორისო თანამეგობრობა გადახაზა წითელი ხაზით. ესე იგი იძახის, რომ მე არ ვენდობი ამერიკულ სამართალდამცავ ორგანოებს. წარმოგიდგენთ, მარტო ამერიკა ხო არ არის ამ საერთაშორისო აქციებში, ევროპა და ყველას. და ჩვენი სასამართლო, ჩვენი ჩასრული სასამართლო, ხო, ბოდიში თან მართლა ჩაბინძურებული, ჩამპალი სასამართლო, თუ არ გამოიტანს გადაწყვეტილებას, იქამდე ჩვენ არ ვენდობითო ხებსო, ხო? კიდევ ერთხელ, კობახიძის მოყვანა, ხო, საერთოდ აბსურდია. ტიპი არის მარჯვენა ხელი, ერთ-ერთი მარჯვენა ხელი, ბიძინა ივანიშვილს, რომელიც უბრალოდ არის შემსრულებელი და ის კანონები, რომ კარგად იცის, ის სათავისთოთ ირგებს. ეგ არის პრობლემა, ხვდებით? ამიტომ ეს კანონშიკები უნდა მოვაშოროთ. ეს ვითომ პროფესიონალები, ვითომ რაღაც დიუსელდორფ დამთავრებული ტიპები უკვე დამტკიცდა, სააკაშვილა მოყოლებული, კარგს არაფერს არ აკეთებენ. ამიტომ სუფთა ხალხი უნდა შევიდეს პარლამენტში.